ხა ბიზინა ივანიშვილმა საერთოდ ეს მართლობა, მართლობის სისტემა იმაზე პოლიტიკურ ტექნოლოგიებზე კი არ ააცხო, რელიგიურ პრინციპებზე ააცხო. ანუ ააცხო იმაზე, რომ ყველა სიკეთე მისი ხელიდან გაიცემა, პრინციპით ითხოვე და მოგეცემა, ერთი და მეორე რომ ყველაფერი მისი ნებით ხდება, კარგი და ცუდიც. კარგი თუ ხდება, მადლობა უნდა შეწიროს ყველამ და ცუდი თუ ხდება, ესე იგი უზენაესი გამოცდას გვიწყობს და ლოცვა უნდა გავაძლიეროთ. აი დაახლოებით ეს არის პრინციპი. მაგრამ საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ შეიქმნა ვითარება, როდესაც ეჭვი შეეპარათ ბევრს მის უძლეველობაში, ანუ ეს ათეიზმისკენ გადაიხარა ელექტორატი და აქ დაიწყო უკვე სასწაულები. ეხლა კლასიკური სასწაულები რა არის? კლასიკური სასწაულია, როგორ იქცა სავლე პავლე. ანუ და ეს 2000 წლის წინ და ეს ღმერთს ხელეწიფებოდა. ეხა ვინ დაიჯერებს, რომ ესეც სასწაულის მომხდენია? ეხა ვინმე, ვინც არ უნდა იყოს, რომ სავლე, ისა რა ქვია, მურუსიძე დღეს იქცა პავლეთ, ხო? ანუ ქადაგებს, ესე რომ ვთქვათ, რაღაც ჭეშმარიტებას და ის არის აბსოლუტურად ჰუმანურად. ეს ხო ზღაპრებია, ხო? წყლისგან ღვინო როგორ აქციეს და უშოთ ტურისტების რაოდენობა კი არ უნდა მოიზიდონ, თუნდაც ხარისხი უნდა გაზარდონ, ანუ წყლისგან ღვინოს აკეთებენ. მკვდარი გააცოცხლეს, ლიეჟს უბრუნდები, ხო? იმიტომ რომ მიშა ხო აქტუალური არ იქნება, აქ თუ ესე ტაშმანდური არ ეტყდება. მკვდარი არ იყო ბოლო არჩევნების შედეგს თუ ნახავ. ბიზინა ივანიშვილი. მკვდარი როგორ არის? გადავხედოთ ბოლო არჩევნების შედეგს. და ვინ უზრუნველყო ეს? ხო 300,000-ზე იყო ჩამოსული, ანუ პარტია იყო კვდომის რეჟიმში. ვინ გააცოცხლა? ვინ გააცოცხლა? ანუ ერთი სასწაული ნამდვილად ჩაიდინა ამ ადამიანმა, რომ თავისი მუდმივი მტერი გააცოცხლა ფაქტიურად. 300,000-იანი ელექტორატი ყავდა. რეანიმირება ნაციონალური მოძრაობის და გაცოცხლება ვისკისერზეა, ქართული ოცნების კისერზე არ არის? აბა ვისკისერზეა. საიდან მოხდა ეს ხალხი, საიდან აღმოჩნდა, საიდან დაბრუნდა ნაციონალური მოძრაობის წიაღში და რატომ? ამას ხო მარტივი მიზეზი აქვს, ხო? ასე რომ აი ეს სისტემური მანკიერები სამართალ მომკვიდრე არის ქართული ოცნება. მე ხვალიდან მათ დაუძახებ ნაციონალურ მოძრაობას, იმიტომ რომ ოპოზიცია არ არის ამ ქვეყნის პრობლემა. ნებისმიერი ქვეყნის პრობლემა არის ხელისუფლება, რას აკეთებს, კაცო. ოპოზიციაზე პასუხისგებელი ხელისუფლება კონსტიტუციის ფარგლებში უნდა დაიჭიროს ის და კანონი არ უნდა დააგროვოს. ქვენ ქართულ ოცნებას დაუძახებთ იმ პარტიის სახელს, რომელთა წინააღმდეგობაზეც გადის მისი პოლიტიკური სტრატეგია, რომელიც მუდმივად შეიძლება მის გამარჯვებასაც განაპირობებს ბოლო წლების ის, რომ მაგალითად არ დაბრუნდეს ნაციონალური მოძრაობა. აი ამ პარტიის სახელი გემეტებათ ახლა თქვენ იმ გუნდისთვის, რომლის წარმატებაში მოსვლაში თქვენი წილი გაქვთ შეტანილი. ანუ მემეტება რა ვქნა ახლა, აბა რა ვქნა, ხო? იმიტომ რომ სახელმწიფო ინტერესი მე მემაჩნია რომ უფრო მაღლა დგას ვიდრე ჩემი პირადი სენტიმენტები, ხო? მე ახლა ბიზინა ივანიშვილისთვის ცუდი როგორ შეიძლება მინდოდეს, ხო? მე მასთან ძალიან მძიმე გზა გავიარე, კაცო, და ადამიანური სენტიმენტები ეხაც მაქვს. და სამწუხაროდ ღმერთმა არქნას, მაგრამ ის დროს დადგება, როდესაც ჩემი დასაცავი გახდება ეს ვირთხები, რომ გაიქცევიან, ეხა ვითომ რომ მისი გუნდი რო ქვია და პასტას რო ვერ გააგდებინებენ ხელი და ბოდიში ამ სიტყვის და ყველაფერს ბიზინას რო შეტენიან, თავის ჯიხურებსაც და მამაძაღლობასაც, რაც ბიზინამ შეიძლება საერთოდ არ იცოდეს. აი ამ მომენტისკენ მიდის ყველაფერი, ეს ბაბილონის გოდოლი ენგრევა თავზე. ეს ხო ჩანს, უნდა ჩამოვიდეს ოლიმპოდან. ერთ-ერთი გზარჩება მას, რომ ჩაჯდეს პრემიერ-მინისტრის კაბინეტში, დაჯდეს პრემიერ-მინისტრის კაბინეტში. ანუ მთელი აი ეს უბედურება რის გამო ხდება დღეს, ეს კარგად ჩანს, ხო? იმის გამო, რომ ინსტიტუციური ცენტრი და ძალის ცენტრი აცდენილია ერთმანეთისგან. ვერ იმუშავებს, ესე იცი, რომც გინდოდეს, ძალიანაც რო გინდოდეს, ვერ ამუშავებს ეფექტურად, ხო? ხო არ შეიძლება მანქანა ერთგან იდგეს და ძრავი მეორე ადგილზე იყოს? როგორ წავა ეს მანქანა? შეუძლებელია. და მძღოლი სხვაგან იყოს საერთოდ. და მძღოლი საერთოდ სხვაგან, ამიტომ ჩამოვიდეს ოლიმპიდან, რელიგია არ გაამართლა, დაუბრუნდეს რეალურ პოლიტიკას, დაჯდეს პრემიერ-მინისტრის კაბინეტში, რადგან მას აკისრებს საზოგადოება მაინც პასუხისგებლობას, ხო? და ამას მაინც ვერსად ვერ გავ დაჯდეს, იმუშაოს და შეეცადოს, რომ თავისთავად ამოიყვანოს ამ წუმპედან და ქვეყანაც ამოიყვანოს. აი ეს გააკეთოს, თორე ეკონომიკის მინისტრს ეკითხებიან სამშენებლო ბიზნესში, ეხა რა უბედურება ხდება, ყველა ხედავთ, ხო? აზე არ არის, კაცო, ეკითხებიან, იცი თუ რა პრობლემაა, და აზე არ არის ეკონომიკის მინისტრი. წარმოგიდგენია თქვენ რა კატასტროფაში ვარ? საერთოდ წარმოდგენა არა აქვს ადამიანს რა. გასაგებია. დიდი მადლობა.